გამარჯობათ. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მე გახლავართ ფსიქოლოგი სოფიო კოკოლიშვილი, განვყურებთ გადაცემას დინების ძიება. მაშინსე დავიწყოთ ჩვენი გადაცემა. ჩვენს გადაცემაში დღეს ვუპასუხებთ თქვენს მიერ გამოგზავნილ შეკითხვებს. თქვენ შეგიძლიათ შეკითხვები გამოგზავნოთ შემდეგ მისამართზე მომავალი TV წერტილი.com ელკვირის განმავლობაში და თქვენს მიერ გამოგზავნილ შეკითხვებს ჩვენ ვუპასუხებთ შემდეგ გადაცემაში. დავიწყოთ პირველი შეკითხვით. გამარჯობა, რა გავაკეთო, როგორ მოვიქცე ჩემს 9 წლის შვილს, სკოლაში სიარული არ უნდა, დაემართა სტრესი. არ მშორდება ყველგან დამყვება, ჩემს გარეშე არ მიდით არსად. სპორტზეც აღარ გადის. დიდი მადლობა წინასწარ. მადლობა თქვენ შეკითხვის გამოგზავნისთვის. თქვენ აღნიშნეთ, რომ თქვენს 9 წლის შვილს დაემართა სტრესი, ხომ? ეს სტრესი ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ მიმოქციოთ ყურადღება, რა სტრესი დაემართა შეკითხვაში, რომ უფრო დეტალურად მოგეწერათ, უკეთესი იქნებოდა და შესაბამისად ჩემი პასუხიც უფრო ვრცელი და სრულყოფილებასთან მიახლოებული პასუხი იქნებოდა. სკოლაში აი ეს სტრესი, რომელიც ბავშვმა გადაიტანა, შესაძლოა ამ სტრესმა განაპირობა სწორედაც ის, რომ ეს ბავშვი რაღაცნაირად ჩაიკეტა, თქვენ მოგეწებათ, თქვენს გარეშე არსად არ გადის. მე ერთ-ერთი რაც შემიძლია გითხრათ, ეს ძალიან ზედაპირული აღწერა მდგომარეობის ძალიან ზედაპირული პასუხის გაცემის შესაძლებლობას. ეს სტრესი აუცილებლად უნდა გაცნობიერდეს ამ ბავშვის მიმართ, რომ მან გადალახოს ეს შინაგანი დაბრკოლებები, შინაგანი სიძნელეები, რაც ამ სტრესმა გამოიწვია მასში. მიმართეთ ფსიქოლოგს და შესაბამისი ფსიქოდიაგნოსტიკის საფუძველზე ფსიქოთერაპიული საუბრის შემდგომ დაიგეგმოთ რამდენიმე სეანსი ამ ბავშვთან მიმართებაში, რათა გაცნობიერდეს ეს სტრესი და აღმოიფხვრას ეს პრობლემები, რომ ბავშვმა შეძლოს თავისუფლად სკოლაში წასვლა, თავისუფლად სპორტზე წასვლა, თან არის 9 წლის, ანუ ეს ის ასაკია სწორედაც, რომ უფრო მეტად არის აქტიური ბავშვი და შევუწყობთ ხელს იმას, რომ ეს ბავშვი უფრო ჩაიკეტოს, ხომ? მიმართეთ ფსიქოლოგს და გავუკეთეთ რამდენიმე შეხვედრა, რამდენიმე სეანსი ფსიქოლოგთან და მე ვფიქრობ, რომ ეს გარკვეულწილად თქვენ დაგეხმარებათ, ვიდრე თქვათ ჩემი რაღაც უფრო დეტალური პასუხი ესეთ ზოგად შეკითხვაზე. მადლობა. შეკითხვა მეორე. გამარჯობა, ვარ 15 წლის, დაახლოებით 4 თვეავე მესიჯები Facebook-ზე ბიჭს, არის ჩემზე 4 წლის დიდი, მომწონს, დაჟინებით მთხოვს შეხვედრას და როგორ მოვიქცე. პირველად მიწევ ბიჭთან შეხვედრა, თან ძალიან მომწყვი ვარ. ამის შესახებ დედას უნდა ვუთხრა, გთხოვთ დამეხმაროთ. ძალიან საინტერესო შეკითხვაა ამასაკისთვის. თქვენ აღნიშნეთ, რომ ხართ 15 წლის, მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასაკი თქვენთვის. ეს არის სწორედ ის პერიოდი, სადაც ეს არის ის პერიოდი, რომელიც ხასიათდება ძალიან ისეთი მოჭარბებული ემოციური ფონით, ხომ? დადებითი, უარყოფითი გაურკვევლობა, მომწონს, არ მომწონს, მიყვარს, არ მიყვარს, ეს სწორედ ის პერიოდია, ხომ? თან როგორც თქვენ ახლა კითხვაში აქ აღნიშნავთ, ან ურთიერთობა ასე ვთქვათ ახალი დაწყებულია, 4 თვე არის, რაც ეს ურთიერთობა მიმდინარეობს ვირტუალურად, ხომ? Facebook-ზე გაიცნით და ჯერ მას არ შეხვედრიხართ და ეს ადამიანი არ გინახავთ. ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, ასევე ამბობთ, რომ მოგწონთ, ანუ ეს ადამიანი მოგწონთ ალბათ მისი შეხედულება, მისი აზრები, ფიქრები, იმიტომ რომ თქვენ ამ ადამიანს ვიზუალურად არ იცნობთ, ხომ? მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ ამ შემთხვევაში გვეფიქრა იმაზე, რომ შესაძლებელია, რომ როდესაც თქვათ რეალურად მოგეცემოდეთ ამ ადამიანის ნახვა, იფიქროთ უბრალოდ იმაზე და თქვენებაში დაუშვათ ის მოსაზრება, რომ ეს ადამიანი შესაძლოა, რომ ვიზუალურად თქვენ არ მოგეწონოთ, ხომ? და ეს მისი აზრები და ფიქრები და შეხედულებები, რომელიც თქვენ მოგწონთ Facebook-ის საშუალებით, მის გარეგნობასთან კომბინაციაში არ მოვიდეს და ამის შესაძლებელია, რომ გაურკვეველი მომენტი თქვენში წარმოშას, ხომ? ამ ადამიანთან მიმართებაში ერთი მიმართულებით ეს ფიქრი გქონდეთ და დაუშვით ამაზე.
რომ იფიქროთ. ხო, აი რაც შეეხება იმას შეკითხვას, რომ აი როგორ მოვიქცე, ხო? ანუ პირველად მიწევს ბიჭთა შეხვედრა, ხო? ესეც გარკვეულწილად ამაღლებელია, შინაგანად ალბათ ძალიან რთულია, იმიტომ რომ ეს საერთოდ ამის გამოცდილება რთულია ამნაბიდის გადადგმა, მაგრამ შეგვიძლია ამას მივიდგეთ მეორე მხრიდანაც, ხო? ანუ თუ არ გადავდგი რაღაც გარკვეული ნაბიჯი, თუ ერთხელ არ გავაკეთე, შესაბამისად გამოცდილებაში არასდროს არ მოვა, ხო? და ამიტომ შეეცადეთ, რომ ეს ნაბიჯი გადადგათ, შევხვდეთ ამ ბიჭუნას, გაიცნოთ უბრალოდ გაცნობის მიზნით, ხო? ადამიანები ერთმანეთს იცნობენ ინტერნეტის საშუალებით, ფეისბუქის საშუალებით და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ადამიანი ასეთი ურთიერთობის შემდეგ სერიოზულ ურთიერთობებს აწყობს უკვე, ხო? და რატომაც არ შეიძლება, რომ თქვენი შემთხვევა სწორედაც ეს შემთხვევა იყოს. ამიტომ მივიცით თავს ცოტა ზედმეტი თავისუფლება იკუთვნით, რომ იყოთ გაყიდული და არ შეგრცხვეთ ამის გაკეთება, ანუ შეხვედრა რეალურად ამ ადამიანთან და შემდეგ კითხვა იყო, რომ დედას უთხრა თუ არ უთხრა. ეს როგორი თემა არის, იცით? მე მგონი, რომ ამ შემთხვევაში რატომაც არ უნდა ვუთხრათ, ხომ? იმედია, რომ დედა გაგვიგებს და გაგებით მოეკიდება ამ საკითხს და თუ თქვენ ფიქრობთ, რომ შინაგანად მდგომარეობა თქვენ გეუბნებათ, რომ უნდა უთხრათ, ხო? მოდით უთხრით. თქვენს გაუბედაობას და სიმორცხვეს შეიძლება დაძაბულობა მოუტანოს შეხვედრის პროცესში კიდევ იმან, რომ თქვათ დედამ არ იცის ეს ფაქტორიც იყოს და თქვენი მღელვარება უფრო მძაფრი იყოს, ხო? ამიტომ ზედმეტი საფიქრალი, ზედმეტი მღელვარება რომ მოიხსნათ და გათავისუფლდეთ, მოდით უთხრით დედას, რომ უფრო თავისუფლად და უფრო დამშვიდებული წარხვიდეთ ამ შეხვედრაზე, ხო? მე ჩემი რჩევები იქნება დაახლოებით აი ასეთი თქვენს მდგომარეობასთან დაკავშირებით. შემდეგი შეკითხვა. ვარ 28 წლის, რამდენიმე წლის წინ ჩემს მიმართ იყო სექსუალური ძალადობის მცდელობა, რაც საშინლად იმოქმედა ჩემს ფსიქიკაზე, ისე რომ თავის მოკლაც კი ვცადე. ურთიერთობა მამაკაცთან არასოდეს მქონია. ეს ჩემს ცხოვრებაში არსებობს ადამიანი, რომელიც მიყვარს და რომელმაც ჩემი პრობლემის შესახებ სრული სიმართლე იცის. ჩვენი ურთიერთობა საუბრის დონეს არ ცდება. წარმოდგენას, რომ ამ ადამიანთან შეიძლება ის ურთიერთობა მქონდეს, რაც ქალს და მამაკაცს შორის არსებობს, საშინლად მტკუნავს. ნებისმიერი სახის შეხება წლების წინ მაბრუნებს და უბრალოდ მზარავს. ესმის, რომ ასე გაგრძელდება, არ შეიძლება, მაგრამ თავს ვერ ვერევი. ის, რაც წლების წინ მოხდა, მუდმივად თანდევს. ეს იმდენად ძლიერადაა ჩემში, რომ მზად ვარ ეს ურთიერთობა დავანგრიო და ისევ მარტომ გავაგრძელო ცხოვრება. რამოდენიმეჯერ ვცადე კიდეც, მაგრამ მის გარეშე ვერ გავწერი. ეს ყველაფერი საშინლად მაწუხებს. იქნებ მივჩიოთ, როგორ მოვიქცე. აქვე დავამატებ, რომ ადამიანი, რომელიც მიყვარს, ინტერნეტით გავიცანი და ჯერ არ შეხვედრივარ. მიზეზის სწორედ ჩემი წლების წინანდელი პრობლემაა. შეხვედრის შიშიც სწორედ მას უკავშირდება. ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო შეკითხვის გამოგზავნისთვის. ეს მართლაც მნიშვნელოვანი და საინტერესო შეკითხვაა. მოდით მივყვეთ თქვენი კითხვის შინაარსს, ხომ? ანუ თქვენ გადატანილი გაქვთ სექსუალური ძალადობის ცდელობა, ასე ვთქვათ. ძალიან ძიმეა ეს ტრავმა, ზოგადად ადამიანისთვის, ხომ? და ამ შემთხვევაში გასამიჯნია ალბათ ის, რომ ეს იყო უბრალოდ მცდელობა, თუ ეს სექსუალური ძალადობა დამთავრდა მართლა ძალადობით, მაგრამ მცდელობაც კი უკვე მძიმეა, ხომ, თავისი შინაარსით. ამიტომ ეს ტრავმა, რომელიც თქვენ ფსიქიკამ განიცადა, ასე ვთქვათ, არის მოსაშუშებელი. ამიტომ გიჭირთ, ამიტომ არის დაბრკოლებები და სიძნელეები იმ ურთიერთობაში, რომელიც გაჩნდა, ხომ, თქვენს ცხოვრებაში სხვა ადამიანთან მიმართებაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ტრავმა თქვენ მოაგვაროთ, ხომ, მოაგვაროთ, მოიშუშოთ. ძალიან გაგიჭირდებათ.
მარტო ამასთან გამკლავება ალბათ, იმიტომ რომ აი თქვენ აღნიშნავთ, რომ რამოდენიმეჯერ გქონდათ იმის მცდელობა ამ პრამის გამო, რომ ეს ურთიერთობა უბრალოდ დაგენგრიათ და დაგენგრიათ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ არ ღირს ურთიერთობების დაანგრევა რაღაც პრობლემების, რაღაც სირთულეების და გამო. უბრალოდ თქვენ ალბათ არ ყოფნით შესაბამისი ძალისხმევა, რომ ამ თქვენს პრობლემას გაუმკლავდეთ, გადალახოთ და დაიწყოთ ახალი ურთიერთობა. ამიტომ ჩემი პირველი რჩევა, რაც იქნება, აუცილებლად მიმართეთ ფსიქოლოგს, ხომ? და რამდენიმე სეანსი მასთან ერთად გაიარეთ. რათა ის კივილი, რომელიც თქვენ განცდის სახით გაქვთ და რომელიც თქვენო ფსიქიკას გადაიტანა, აუცილებლად შიგნიდან გარეთ გამოიტანოთ ეს. და ეს აუცილებლად დაგეხმარებათ, რომ ამ საკითხს სხვანაირად შეხედოთ. არა იმ კუთხით, რომ თქვენ ურთიერთობა დაანგრიოთ და ურთიერთობაზე უარი თქვათ პიროვნებასთან, რომელიც თქვენ ცხოვრებაში არსებობს. მით უმეტეს, რომ თქვენ აღნიშნავთ აქ, რომ მან ეს თქვენი პრობლემა იცის, ხომ? ეს თქვენთვის ერთ-ერთი ძალიან დადებითი მხარეა, ასე ვთქვათ, ხომ? შესაძლებელია, რომ ეს იყოს როგორც დამხმარე, ასე გამოვიყენოთ, რომ მას ესმის თქვენი, რადგან იცის ეს პრობლემა და თქვენ ურთიერთობაში ამ ინფორმაციის ცოდნა მზარი არ შეიტანა, შესაძლებელია, რომ ეს ადამიანი გაგებით ეკიდება, ხომ, ამ საკითხს, ცდილობს კიდევ თქვენს დახმარებას. ამიტომ აი ეს მომენტიც ჩათვალეთ, რომ ეს არის თქვენი დადებითი მხარე, ხომ, ხელის შემწყობი იმ პროცესში, რომ თქვენ ეს ტრავმა გადალახოთ და შიგნიდან გარეთ გამოიტანოთ. აი როგორ მოიქცე, რაც შეეხება, ხომ, ამ შეკითხვას, უნდა მოიქცეთ ისე, რომ თუ თქვენ და თქვენი აი ეს მეგობარი, ასე ვთქვათ, ვისთანაც ეს ინფორმაცია უკვე ნათქვამი გაქვთ და იცის მან ამის შესახებ, ხომ? შეეცადეთ, რომ კიდევ ერთხელ ცოტა სიღრმისეულად, ცოტა ფართოდ გაიაროთ ეს ტრავმა, ეს საკითხი ერთად, როგორ უყურებს ეს პიროვნება ამ საკითხს, ამ პრობლემას თქვენთან მიმართებაში, თუ პირიქით გარკვეულწილად ხელშემშელი ფაქტორები წამოიწევს წინ. ხომ? ამიტომ აი ეს ყველაფერი გაიარეთ მასთან ერთად, რომ გქონდეთ უფრო მეტი ინფორმაცია, მეტი ინფორმაცია ამ საკითხთან მიმართებაში. იმ შემთხვევაში, თუ ეს საუბარი ჩაივლის იმად, რომ თქვენ აქ ვერ დაინახავთ დახმარების ხელს გამოწვდილს, ამ შემთხვევაში მეორე გზა არსებობს ის, რომ თქვენ აიღოთ პასუხისმგებლობა თქვენი სირთულის, თქვენი პრობლემის მოსაგვარებლად და თქვენ მიმართოთ ფსიქოლოგს და მასთან ერთად მისი დახმარებით და ერთობლივად რაღაცნაირად გადალახოთ, გადაამუშაოთ ეს ძალიან მძიმე ტრავმა თქვენს ფსიქიკაში და შემდგომ დაიწყოთ უკვე ურთიერთობების ძიება ადამიანებთან და შემდგომ ძალიან სერიოზული ნაბიჯების გადადგმა, ხომ? ანუ ამის გამო ნამდვილად არ ღირს ის, რომ თქვენ ურთიერთობების ცხოვრებაში დაინგრიოთ და ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორებზე უარი თქვათ. თქვენ აღნიშნეთ, რომ შეხვედრის შიშიც გაქვთ. ეს შიში აუცილებლად იარსებებს ტრავმის ხასიათიდან გამომდინარე, ხომ? ნებისმიერი ძალადობა თავის შინაარსით არის ძალიან დატრაუმირებელი პიროვნებისთვის და სექსუალური ძალადობა ხასთუსავ ეს არის ორმაგად და სამაგად უფრო მძიმე, ხომ, ადამიანის ფსიქიკისთვის და ამიტომ შეეცადეთ, რომ დაიწყოთ ამ პრობლემის მოგვარება. შემდეგი შეკითხვა. დამეწყო გარდატეხით ასაკში და პარალელურად კომპლექსებმაც იმატა. მაქვს საკუთარი აზრის გამოხატვის კომპლექსი ხალხში. და კიდევ მაქვს ურთიერთობის კომპლექსი. თუ არ ვიცი ამას რა დავარქვა. ანუ მაგალითად, როცა ხვდები მეგობარს, რომელიც კაი არ მინახავს, მწხვენიას ნაირი რაღაცა გრძნობა მაქვს. და რომ ხვდები, მაინც არ ქრება ეს გრძნობა. რამდენიმე დღის ან საათის მერე თავისთავად მიქრება. აქედან გამომდინარე არ ვარ ურთიერთობისთვის გახსნილი, მაგრამ მგონია, რომ ეს კომპლექსების ბრალია რამოდენიმე მიზეზების გამო. თუ მეტყვით, როგორ დავძლიო ეს კომპლექსები, ძალიან მოხარული ვიქნები. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ შეკითხვას
გამოგზავნისთვის. ანუ ეს პრობლემები თქვენ დაგეწყოთ გარდაკეხის ასაკში, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რამ განაპირობა ამ კომპლექსის ჩამოყალიბება თქვენს პიროვნებაში, ანუ რა იყო მიზეზი, რა ფაქტის შემდგომ თქვენ გაგიჩნდათ ურთიერთობის კომპლექსები, ურთიერთობის სირთულეები ადამიანებთან, რა ფაქტმა განაპირობა ის, რომ თქვენ საკუთარ აზრს ვერ აფიქსირებთ ხალხში, საზოგადოებაში. ეს ხომ არ იყო იმის შედეგი, რომ თქვენი გამოთქმული აზრი იყო დაციმის ქვეშ, ან ვიღაცა მხარ დასცინა თქვენს გამონათქვამს, ან სკოლაში, იმიტომ რომ აღნიშნეთ, რომ გადაკეთის ასაკში დაგეწყოთ ეს სკოლაში მასწავლებელმა ან სხვა პიროვნებამ თქვენი აზრი აგუჩათ ხომ არა აიგდო, ასე ვთქვათ, რამაც განაპირობა ის, რომ თქვენ თავში ჩაიკეტეთ და იფიქრეთ, რომ თქვენი აზრები აღარ გაუზიაროთ სხვას. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს მიზეზები, ხომ? რა მიგიყვანეთ აქამდე, რომ რაღაცა კომპლექსის სახით მოგეცათ ეს ყველაფერი. რაც შეეხება მეგობრებთან ურთიერთობას, ეს რა ვთქვით, მორიდების მომენტი გაქვთ კონკრეტულ მეგობრებთან, თუ ზოგადად მეგობრებში, ადამიანებში თავს გრძნობთ დაძაბულად, უხერხულად, თითქოს რაღაცის გრცხვენია, თითქოს რაღაცის გერიდებათ, ხო? ანუ აქ ხომ არ ფიქრობთ, რომ რაღაც გარკვეული საკუთარი შესაძლებლობების, საკუთარი უნარების, საკუთარი თავის წარმოჩენის შეფასების პრობლემა, ან ხომ არ გაქვთ განცდა, რომ თქვენ თავს კარგად ვერ წარმოაჩენთ, თქვენს აზრს კარგად ვერ ჩამოაყალიბებთ და ამიტომ იკავებთ თავს საზოგადოებაში მეგობრებთან აზრის გამოთქმასთან დაკავშირებით, ხო? აი ეს მიზეზები, ნახეთ, ამბობთ თქვენ ასევე შეკითხვაში, რომ ეს კომპლექსების ბრალია რამოდენიმე მიზეზის და გამო, ხო? ამას თავისი მიზეზები აქვს. რაც შეეხება კომპლექსების დაძლევას, ხო? კომპლექსების დაძლევა შესაძლებელია, მთავარია მონდომება, ძალისხმევა, ამისი პიროვნებამ გამოიჩინოს ეს ძალისხმევა, გააცნობიეროს ეს კომპლექსი, დაინახოს, რომ მას ესა თუ ის პრობლემა კომპლექსის სახით აქვს და ხელს უშლის ცხოვრებაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში, ადამიანებთან ურთიერთობაში და დაიწყოს ფიქრი იმაზე, რომ როგორ ებრძოლოს, ხო, აი ამ კონკრეტულ სირთულეებს. რაც შეეხება აი ურთიერთობის პრობლემებს ადამიანში, ხო? ამ შემთხვევაში ალბათ სასურველია, რომ წმენა გავიძლიეროთ და უფრო მეტად დარწმუნებულები ვიყოთ ჩვენს თავში, რომ რატომაც არ შემიძლია თუნდაც საკუთარი აზრის გამოხატვა, ხო? ძალიან კარგად შემიძლია. ამას სჭირდება გარკვეულწილად თვით შეფასებაზე მუშაობა, ასე რომ ვთქვათ, რომ თუ მე ჩემს შესაძლებლობებში ვიქნები დარწმუნებული, ვიქნები იმაში დარწმუნებული, რომ ძალიან კარგად შემიძლია ჩემი აზრის ჩამოყალიბება და ადამიანებთან ჩემი აზრის გაზიარება, ნამდვილად ამის პრობლემა არ მექნება. ანუ პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ მე ჩემს შესაძლებლობებს ვერ ვაფასებ სათანადოდ, ხო? ამიტომ აი ამ კუთხით მუშაობა იქნება ალბათ სასურველი თქვენი მდგომარეობისთვის. თქვენ თუ ამას მარტო დამოუკიდებლად შეძლებთ, რომ თვით შეფასებაზე იმუშაოთ საკუთარ შესაძლებლობებთან მიმართებაში, ეს ძალიან კარგი იქნება, ხო? თუ მარტო დაიწყებთ და მიხვდებით, რომ ვერ უკრავდებით ამას და სჭირდებათ სხვა ადამიანის დახმარება, შეიძლება ეს მეგობარი იყოს, შეიძლება ოჯახის წევრი იყოს, ხო? საწყის ეტაპზე მოსინჯეთ ეს ადამიანები. თუ თქვენ მიხვდებით, რომ ეს ადამიანები ვერ გეხმარებიან სათანადოდ, მაშინ არსებობს ერთადერთი სწორი გამოსავალი, კონსულტაცია, ხო? შესაბამისი პროფესიის მქონე ადამიანთან, ამ შემთხვევაში ფსიქოლოგს გულისხმობ, რომელიც დაგეხმარებათ, რომ თქვენი თვითშეფასება ამოაღწიოს და თქვენ შეძლოთ ადამიანებთან ძალიან თავისუფალი ურთიერთობების დამყარება და საკუთარი აზრით ძალიან სრულყოფილად და კარგად წარმოჩენა ხალხში და საზოგადოებაში. შემდეგი შეკითხვა. ძალიან გთხოვთ დამეხმარეთ, არ ვიცი რატომ, მაგრამ ამ ბოლოს ძალიან მეშინია მეტროში ჩასვლის. ხონია რომ ყველა მე მიყურებს და ზოგჯერ ცინის. ძალიან მეშინია ჩვეულებრივ სუპერმარკეტში შესვლის. ამჟამად სტუდენტი ვარ, რატომ მაქვს ეს შიშები, ან როგორ შეიძლება გავთავისუფლო მის მართლობა და ძალიან შიშარა ვარ. ანუ თქვენ მხოლოდ ეს ორი მომენტი გაქვთ, რომ მეტროში ჩასვლა გიჭირთ და სუპერმარკეტში შესვლა გიჭირთ, ანუ ხომ არ ფიქრობთ, რომ ზოგადად
ანუ გაქვთ საზოგადოებაში გამოსვლის შიში, რასაც ქვია, ხო? ანუ ეს შიში თუ არის და მართლაც ეს შიში მე უფრო ამ შიშს ვხედავ, ამ შემთხვევაში მარტო ეს ორი კონკრეტული რაღაც არ იქნება ალბათ. მით უმეტეს ხართ სტუდენტი, ეს შიშები უნდა დაიძლიოს, ხო? შიშების დაძლევა ხდება რამოდენიმე ტექნიკის საშუალებით, ასე ვთქვათ. პირველი ის, რომ მივუახლოვდეთ თვითონ შიშის ობიექტს, ანუ გვეშინია მეტროში შესვლა, ჩავიდეთ მეტროში. გვეშინია სუპერმარკეტში შესვლა, შევიდეთ სუპერმარკეტში, ეს შეიძლება საწესოებაზე იყოს. არასასიამოვნო, მაგრამ შიშთან დაპირისპირება არის შიშის გადალახვის ერთ-ერთი გზა, ხო? მეორე გზა შიშებთან გადალახვის ბრძოლის არის ის, რომ როდესაც ვთქვათ, ჩავდივარ მეტროში, ჩემი გონები, ჩემი ყურადღება გადავიტანო სხვა მიმართულებით, ვიფიქრო სხვა რამეზე და არ ვიფიქრო იმაზე, რომ ვაიმე მე ხა ჩავდივარ მეტროში, შევდივარ სუპერმარკეტში, შეიძლება ვიღაცამ დამცინოს და ასე შემდეგ. ანუ შევცვალოთ ჩვენი ფიქრები, შევცვალოთ ჩვენი დამოკიდებულება იმ სიტუაციის მიმართ, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, ხო? აი ეს ორი გზა, რომელიც ახლა მე შემიძლია შემოგთავაზოთ და გასაკეთებლადაც და ქცევაში განსახორციელებლად რომ დაიწყოთ შედარებით მარტივია, მე მგონი ძალიან დაგეხმარებათ, ხო? პირველი ის, რომ დაუპირისპირდით შიშის ობიექტს, ამ შემთხვევაში მეტროს, სუპერმარკეტს და მეორე ის, რომ როდესაც ჩახვალთ ან მეტროში, ან შეხვალთ სუპერმარკეტში, შეეცადეთ, რომ თქვენი ფიქრები ამ სიტუაციაში შეცვალოთ დადებითისკენ და ყურადღება გადაიტანოთ სხვა მიმართულებით, წარმართოთ თქვენი ყურადღება. შემდეგი შეკითხვა. ვარ 20 წლის გოგო, 1 წლის წინ გადავიტანე სერიოზული ფსიქოლოგიური სტრესი, რასაც მოყვა ხანგრძლივი თითქმის 8 თვიანი დეპრესია და აკვიატებები. ახლა ვარ 7 თვის ორსული გათხოვების შემდეგ ამ პრობლემამ გამიარა. მეგონა სამუდამოდ, მაგრამ 4 თვის რომ გავხდი, ისევ დამიწყო აკვიატებული აზრები და შიშები საკუთარი თავის. სულ მეშინია, რომ საყვარელ ადამიანებს ან საკუთარ თავს შეიძლება რამე დაუშავო და ვავნო. რა თქმა უნდა, ვიცი, რომ ამას არ ვიზამ, მაგრამ ეს შიშები მტანჯავს და სიცოცხლეს მიმწარებს. ვიცი და ვიაზრებ, რომ სისულელეა, მაგრამ ამ შიშებს და ფიქრებს ვერაფერს ვუხერხებ. ვიცი, ფსიქოლოგს უნდა მივმართო და თქვენს ამას მიპასუხებთ, მაგრამ სხვა რა შეგიძლიათ მითხრათ? ამ მდგომარეობის საშველი არის, შეიძლება განკურნება და თუ იმოქმედებდა ამ მდგომარეობის განახლებაზე ორსულობა. გთხოვთ რამით დამეხმაროთ, რეალური შანსი თუ აგანკურნებით წავალ ფსიქოლოგთან. მატერიალურად მყარად არ ვარ და ამიტომ მინდა თუ ექიმთან წავალ განვიკურნო კიდეც და უარესი იმედგაცრუება არ ვიგემო. ველი თქვენს პასუხს. პირველ რიგში ალბათ უნდა ვთქვათ ის, რომ აი ეს ტრავმა და სტრესი ფსიქოლოგიური, რომელიც თქვენ გადაიტანეთ, რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ ორსულობამ ეს რაღაც მომენტში განაახლა, ხო? ანუ ორსულობა თვითონ ეს მდგომარეობა არის ძალიან სათუთი, ძალიან ფაქიზი ადამიანისთვის, ქალისთვის. ამ შემთხვევაში ძალიან მრავალი ემოციები აღმოცენდება ქალში, პიროვნებაში, რთულია ამ ემოციებთან გამკლავება, ერთის მხრივ სასიამოვნო ემოციები და მეორეს მხრივ თითქოს გაურკვეველი ემოციები. და შესაბამისად, ანუ თქვენ შემთხვევაში ეს მდგომარეობა ცოტა რთული სახით მოგვეცა, ხო? იყო რაღაც გარკვეული სტრესი, დაერთო ორსულობისგან გამოწვეული და მიღებული ემოციები და თქვენმა პიროვნებამ ვეღარ გაუძლო, ასე ვთქვათ, ამ ემოციებს და მიიღეთ ისევ გარკვეულწლების მდგომარეობა, აკვიატებები, შიშები, რომელიც ჰქონდათ მანამდე. მნიშვნელოვანია, რომ მკურნალობით თუ არა თქვენ მანამდე სანამ დაორსულებოდით, ალბათ მკურნალობით, იმიტომ რომ თქვენ აღნიშნავთ, რომ 8 თვიანი დეპრესია გქონდათ და სასურველი იყო ამ დეპრესიის მკურნალობა. რაც შეეხება თქვენ შეკითხვებს, რომ აცნობიერებთ იმას, რომ ფსიქოლოგს უნდა მიმართოთ, გარდა ფსიქოლოგისა მე სასურველად ჩავთვლიდი, რომ ფსიქიატრის კონსულტაციაც გაგიკეთებინათ, არ იქნებოდა ურიგო ნამდვილად. რაც შეეხება საშველი აი ამ მდგომარეობის, ხო, საშველი ნამდვილად იქნება და ნამდვილად არის, ეს შეიძლება იყოს მედიკამენტოზური სახე
სახის დახმარების გაწევა და შესაძლებელია ფსიქოთერაპია, შესაძლებელია ორივე ერთად კომბინაცია, ხომ? ამისი და თქვენ შედეგს აუცილებლად დაინახავთ. რაც შეეხება 100%-იან გარანტიას იმის, რომ აი თქვენ მივყავთ ფსიქოლოგთან ან ფსიქიატრთან, მოდით მივუდგეთ ამ საკითხს მეორე მხრიდანაც, რომ როდესაც მივდივარ ექიმთან, მხოლოდ ექიმი არ არის პასუხისმგებელი ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, ხომ? ის მე რა თქმა უნდა დამინიშნა შესაბამის მკურნალობას გამომიკლევს, მაგრამ გარკვეული პასუხისმგებლობა და უფრო მეტი მონდომება ძალისხმევა ჩემზეა დამოკიდებული, ხომ? როგორ შევასრულებ მის დანიშნულებას. ამიტომ ამ შემთხვევაში ზუსტად იგივე მდგომარეობა გვაქვს, რომ თქვენ რამდენად დაიცავთ იმ მედიკამენტოზ მკურნალობას, რომელიც თქვენ დაგენიშნებათ, რამდენად გაივით ფსიქოლოგთან კონსულტაციას, რამდენად იქნებით ჩართული ამ პროცესში, მონდომებული, რომ თქვენი შიშები, აკვიატებები, სიზმელეები, რომლებიც ასე ძალიან გაწუხებთ, დაძლიოთ და გადალახოთ და ამას ჭირდება ალბათ პერიოდულად თქვენს თავზე მუშაობა, ხომ? ეს ალბათ ის თემა არ არის, რომ დღეს დილით მივიღე წამალი და всё ყველაფერი კარგად არის და მე მთელი ცხოვრება აღარ დამჭირდება წამლის მიღება. ამას ჭირდება თქვენ თავზე მუშაობა, თქვენს პიროვნების გაძლიერებაზე მიმართული მუშაობა, თქვენი უნარების გაძლიერებაზე მუშაობა, რომ თქვენ ნებისმიერ რთულ სიტუაციაში, ხომ? ეხლა აღმოჩნდით ორსულობის მდგომარეობაში. ორსულობამ შესაძლებელია გადაიარსოთ ცხოვრებაში აღმოჩნდით კიდე ცოტა სხვა სახის რთულ სიტუაციაში, რომ ნებისმიერ სიტუაციაში თქვენ შეძლოთ თქვენს ემოციებთან, თქვენს აზრებთან გამკლავება, მუშაობა, ხომ? და ყოველთვის არ დაგჭირდეთ სპეციალისტთან მიმართვა. აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენი მხრივ ამ კუთხითაც გაცნობიერებული იყოს თქვენი პასუხისმგებლობა და ჩართულობა. ეს რაც შემიძლია, რომ მე პასუხა თქვენს შეკითხვაზე, ხომ? შემდეგი შეკითხვა. ვარ 25 წლის დედის ერთა კაცი, მაქვს ჩაკეტილობის განცდა, მეგობრები არ მყავს და დროის უდიდეს ნაწილს სამსახურსა და სახლში ვატარებ. ჩემს ჩაკეტილობას მშობლებმა შეუწყეს ხელი, აღზიანეთ ჩემი ყოველი გასვლა სახლიდან, გარდა სამსახურისა, მიაჩნიათ, რომ გართობა არ მჭირდება და მთელი დრო პროფესიულ განვითარებას უნდა მოვახმარო. თუ სადმე გავედი, აუცილებლად პროფესიული საქმე უნდა მქონდეს და უბრალოდაც რომ გავიცი, ამას ფუქსავატობად და ახალგაზრდულ სისულელედ მithვლიან. საღამოს 8-ზე რომ მოვიდე სახლში, უკვე ნერვიულობა დაწყებული აქვთ. კრიმინალური წარსული არ მქონია. თხოვენ ანგარიშს სახლიდან თითოეული გასვლისას და ბრაზობენ, თუ რით ვერ ვეტევი სახლში. რას მისწრებით? ცოტა რთული შეკითხვა, რთული მდგომარეობაა უბრალოდ აღწერილი, ხომ? თქვენ უკვე 25 წლის ხართ, თან მამაკაცი ხართ, ხომ? და 25 წლის ასაკში დგას ასეთი სირთულეები მშობლებთან მიმართებაში, ოჯახთან მიმართებაში, ხომ? მიაჩნიეთ, რომ გართობა არ მჭირდება. თქვენ რა მიგაჩნიათ? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ მჭირდებათ გართობა და თუ გჭირდებათ გართობა, რას აკეთებთ იმისთვის, რომ მშობლები დაარწმუნოთ, მშობლებთან იმუშაოთ იმ კუთხით, რომ თქვენ ხართ პიროვნება, დამოუკიდებელი, თქვენი შეხედულებებით, თქვენი მოთხოვნილებებით, თქვენი აზრებით, თქვენ გაქვთ თქვენი ცხოვრება, თქვენ გჭირდებათ როგორც მუშაობა, ასევე გართობა და აი ამ ყოველივესთან მიმართებაში, ხომ? რას აკეთებთ მშობლებთან, რომ მათ დაინახონ, რომ მხოლოდ მათ რომ მიაჩნიათ ეს სწორი არ არის. თქვენ რა მიგაჩნიათ, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ ცხოვრებაში, ხომ? ამიტომ ამ შემთხვევაში არის გარკვეული სირთულე დამოუკიდებლობასთან მიმართებაში, ძალიან ბევრი ისეთი უნარის ნაკლებობასთან, ან უბრალოდ ვერ განხორციელებასთან, რომელიც საჭიროა იმისთვის, რომ თქვენ მოიპოვოთ დამოუკიდებლობა, თქვენ სულ მუშაობთ, ხომ? მუშაობა არის ძალიან დამღლელი პროცესი. ამას სჭირდება ძალიან ელემენტარულად განწურვა, ხო? ვენტილაცია, რასაც ქვია, რომ სამსახურიდან რომ გამოხვალთ იმ ემოციებისგან თქვენ დაიცალოთ, გათავისუფლდეთ, აღედგინოთ ენერგიები, მეორე დღეს რომ მივხვდეთ სამსახურში და შეასრულოთ ეს სამუშაო, ხო? ამიტომ ალბათ თქვენ ხვდებით, რომ მხოლოდ მუშაობაში
შემთხვევაში გადავარდნა, ასე ვთქვათ, ეს არ არის კარგის მომტანი პიროვნებისთვის. რაღაცნაირად მუშაობა და განტვირთვა ერთმანეთს უნდა შეეხამოს და შეიფარდოს. მე ხარ რამდენადაც ხვდები თქვენ თვითონვე გაწუხებთ თქვენი ეს მდგომარეობა, ხო? და უნდა თქვენ დაიწყოთ აუცილებლად ნაბიჯების გადადგმა იმისკენ, რომ თქვენ პიროვნულობას გაუშვათ ხაზი თქვენს მშობლებთან მიმართებაში. თქვენ დაანახოთ მათ, რომ თქვენ ხართ პიროვნება თქვენი უნიკალურობით და თქვენ ცხოვრება გაქვთ და ეს რთული პროცესი იქნება მერწმუნეთ 25 წლის განმავლობაში რომ იყო ასე. ახლა ამის უეცრად სხვანაირად წარმოჩენა მშობლებთან მიმართებაში ამას შეიძლება გამოიწვიოს უკვე ეფექტი მშობლების გაღიზიანება, ხო? ამიტომ ამისთვის მზად იყავით. და მე გირჩევთ იმას, რომ დაიწყოთ ნაბიჯების გადადგმა იმისკენ, რომ მათ რა მიაჩნიათ ეს ნაკლებად მნიშვნელოვანი იყოს ის თქვენ როგორ მიგაჩნიათ, თქვენ როგორ ხედავთ თქვენს მდგომარეობას და ასევე გქონდეთ მხედველობაში ის, რომ ამან შესაძლებელია, რომ საწყის ეტაპზე გამოიყოს უკვე შედეგი. უკვე შედეგი იგულისხმება მშობლების გაღიზიანებულ მდგომარეობას და მიუღებლობას იმ აზრებისას, რომელსაც თქვენ მათ გაუზიარებთ, ხო? ეცადეთ დამოუკიდებლად გავუმკლავდეთ ამას თქვენ მშობლებთან და თუ ვერ მოახერხებთ ამას, შესაძლებელია, რომ მიმართოთ სპეციალისტს, ხო? ძალიან დიდი მადლობა შეკითხვების გამოგზავნისთვის. დღევანდელი გადაცემისთვის შეკითხვები ამოიწურა. თქვენ შეგიძლიათ გამოგზავნოთ შეკითხვები შემდეგ მისამართზე imedi.com. თქვენ უყურებთ გადაცემას დინების ძიება. დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.